მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, ვაგრძელებთ თანამედროვე სათეატრო პროცესებზე საუბარს და დინო ბუცეთის კლინიკურ შემთხვევაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც მარჯანიშვილის თეატრში დადგა ილია ქოქრაშვილმა და ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ბატონი გიაცკიტიშვილი, ქალბატონი მაკავასაძე. სულ ცოტა ხნის წინ გაიმართა სპექტაკლის პრემიერა და ქალბატონო მაკა რითია მე განსაკუთრებულად გულშემატკივრობ ყველა ახალგაზრდა რეჟისორს, რომელიც აკადემიურ თეატრში მიდის, ახალ სივრცესთან ადაპტაციის პროცესი იწყებს და რაღაც თავის თანამოაზრეთა გუნდის შექმნას იწყებს. აი რითი იყო გამორჩეული და რა ხელწერით დაიწყო მისი რუკო? დიახ, გეთახებით ნიკოლოს, ყოველთვის საინტერესოა და მე ძალიან გულშემატკივრობ ახალგაზრდებს, რა თქმა უნდა, და ილიამ თავი დაგვამახსოვრა უკვე სპექტაკლებით სამეფო უბნის თეატრში აქვს წმინდა ნაწილები განხორციელებული, ასევე ჰარაკში აქვს დადგმული სპექტაკლი. მოკლედ, მან უკვე თავის ასე ვთქვათ პროფესიაში საინტერესო რაღაცეები აქვს გაკეთებული, ხო? და აი ახლა მარჯანიშვილის თეატრში უკვე პრინციპში ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ახალგაზრდა რეჟისორი დგამს სპექტაკლს. და დაკავებულები არიან, როგორც ვთქვათ, პირველი არა, ერთი 10 რეჟისორმა დადგა ახალგაზრდა. მე არ დამითვლია, რამდენმა დადგა, მაგრამ ამას წინათ სოფო ქელბაქიანმა ხალხის მტერი განახორციელა, ვიცი, ეხლა ილია ქოქაშვილმა შემომაშორა. შეროზიამ დადგა, საბა ასლამაზიშვილმა დადგა, ესე იგი ნიკო შეჩიკვაიძემ დადგა და ეხლაც დგავს ჩვენ პატარა ქალაქს, ასევე დადგა ლუარსაბიშვილმა, ასევე დადგა ლაშა შეროზიამ და მოკლედ ახალგაზრდების რამდენიმე ისეთმა გამორჩეულმა წარმომადგენელმა. და ჩვენთვის ეს სპექტაკლი იმით არის აღსანიშნავი და მნიშვნელოვანი, რომ დინო ბუცეტი ძალიან ცნობილი დრამატურგი, პროზაიკოსი, მხატვარი, ნოველისტი, პოეტი, ჩვენს ქვეყანაში ნაკლებად იყო ცნობილი. მისი, ვთქვათ, თათრების უდაბნოს მიხედვით გადაღებულია ძალიან ცნობილი ფილმი, რამდენიმე პრიზი აქვს ამ ფილმის მიღებული. ეს დინო ბუცეტი არის ასე ვთქვათ 40-იანი, 50-იანი წლების დრამატურგი, პოეტი, პროზაიკოსი, მხატვარი და ასე შემდეგ. მას მისი ნაწარმოები არის როგორც ვთქვათ სიურრეალისტური იმის მიმართულების, ასევე არის მის ნაწარმოებში აბსურდული ხერხები გამოყენებული, აბსურდის თეატრის ხერხები. მოკლედ ძალიან საინტერესო შემოქმედია და მისი დრამატურგიული ნაწარმოები პირველად ხორციელდება ქართულ სცენაზე. ყოველ შემთხვევაში მე არ მახსოვს დადგმული. აი ეს პიესა, რომელიც მოთხრობიდან მერე პიესად გადააკეთა თავად ავტორმა, ყველაზე პოპულარული არის მის შემოქმედებაში და ყველაზე საინტერესო და მრავალჯერ დადგმული მსოფლიოს სცენებზე და ახლა ჩვენთანაც განხორციელდა. კი, ნელ-ნელა რაღაც ახალი თაობა, ახალი მსახიობები გამოჩენ მარჯანიშვილის თეატრში, რაც ჩემთვის სასიხარულოა, იმიტომ რომ რაღაცა სხვა ენერგია შეიტანეს რეპერტუარში, დაწყებული არ ვიცი ნატალია გამისონიათი და ანა კოეზიაშვილი, დამთავრებული ბექა ხაჩიძით, რომლებიც თამაშობენ ამ სპექტაკლში და კიდე ის უამრავი არტისტი, რომელთაც არის პიესა განაწილებული. აი როგორ აფასებთ ახალ სამსახიობო შემადგენლობაზე ზოგადად სპექტაკლს? იცი რა არის, მართლაც აი ტერორშიც გამოჩნდნენ ესენი ახალგაზრდები, დუბლიორები იყვნენ ერთ და იგივე როლზე, განსაკუთრებით ქალები. გოგოები და არა, იცი რა არის, სხვა თაობა მოდის და ეს ნორმალური პროცესია თეატრში და მარჯანიშვილის თეატრმა ახლა ახსენეთ კიდე ჩვენს მაკამ, რომ რეჟისორებსაც დაუთმოდა აგერთ მსახიობები და რაც შეეხება თვითონ სპექტაკლს, მე ბექა ხაჩიძე პირველად ნახე, მე მგონი მთავარ როლში, ხო, რა ვიცი, მე არ შეიძლება რაღაც მეშლება ვერ ვიცი. ჰამლეტი აქვს ნათამაშები ხარაკში. არა, მაგ ხო და იცი რა არის, რაღაცით გამახსენა ცნობილი ნაწარმოები, ხა არ ვიცი ზუსტად თარგმანი როგორ არის, ვიღაცამ გუგულის ბუდეს გადაუფრინა, აი და მილოშ ფორმანის გენიალური ფილმი თავის ნიკოლსონი. ჩემთვის მთავარი სათქმელი, არ ვიცი რამდენად სწორად გავიგე, არის ის, რომ როგორ ანგრევს სისტემა
როგორც პოპს ადამიანს. არა აქვს მნიშვნელობა ეს სამედიცინო ემით გამოხატავს სახელმწიფო იქნება უცხება სამსახური თუ რაც იქნება. ანუ და აქ უფრო მუქად არის ეს ყველაფერი და იმ ნაწარმოებში და ის რა ვიცი ალბათ ფილმი ყოველ შემთხვევაში თუ რომანი არა გენიალური ნაწარმოებია ეს ჩემი ის არ არის გამოგონი მაგრამ აქ უფრო ფარსით და რაღაც გროტესკით და აი მაკანო თქვა რაღაცა ათასნაირი ხერხებით შემოტანა თუმცა მე მიმაჩნია რომ ის რაც არის ნათქვამი ამ სპექტაკლით ბევრად უკეთ გაიჟღერებდა რო არ იყოს ძალიან ბევრი არაფრის მომცემის სცენა რომელიც არის სპექტაკლში და არის რაღაცა უსაშველო ამორფული და ხა ეს ჩემი საქმე არ არის მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნუ რა თქმა უნდა კარგია რომ საზოგი ისეთ მსახიობი გამოჩნდა სცენაზე საუკუნერო არ გამოსულა მაგრამ მე მაგალითად ამ ეპიზოდებს ამოვიღებდი და იმ თავარ ამბავს დავტოვებდი თავარი გმირის იმიტომ რომ იფანტება ყურადღება დღეს 21 საუკუნეა მაყურებელი არის სულ ჩართული მობილურს ვერ გამოგიჯავ ხელიდან ხო 3 საათი ძნელია ნუ რაღაცა თუ შედევრი არ არის რომ მოწვიტო და მართლაც აი რომ საშინლად მოქმედები და უყურებდი დარბაზს რომ ბნელდება დარბაზი აქტიურად განათებულია ყველას მობილური აქვს ხელში იქ იყო შემთხვევები ვიღაცებს ჩაეძინათ კიდეც მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე რას ვამბობ იცი რომ თავარი ამბავი რეჟისორს თქმაც უნდა რეჟისორს ხო თუ მას ტემპორიტმის შეგრძნება აქვს და თავარი ამბის გამოკვეთის რაღაცებზე უნდა თქვას უარი მით უმეტეს ჩვენ ისეთი მაგალითები გვაქვს რომ კლასიკურ შექსპირს და შილერს ტოვებენ ხუთმოქმედებას ერთმოქმედებად ხო ახლა ბუცეტის არ ეწყინებოდა ახლა რაღაცა შეეკვეცათ მე მგონი ყოველ შემთხვევაში მე ასე მიმაჩნია ბევრად მოიგებდა იმიტომ რომ სათქმელი არის თუმცა ფორმა არის ძალიან აი როგორ გითხარი რაღაცა ძალიან მასშტაბურ იმაზე დგას რა ქვია თავის დეკორაციით და ყველაფრით მე უფრო სულმუქად ხედავ ამ ყველაფერს იმიტომ რომ ისე აქვს ირონიულად აკავტოს ხო და რა ვიცი ება ყოველ შემთხვევაში ის არის კარგი რომ ბევრი მსახიობია დასაქმებული თუმცა კიდევ ამბობ ზოგს აი როგორც კინოში აფორმენ მონტაჟის იმით შევწირავდი ზოგ სცენებს იმიტომ რომ არაფერს განსაკუთრებულს ის არ იძლევა შეიძლება მეც გიას რა თქმა უნდა ვეთანხმებით დღეს სხვა დროა და დღეს მაყურებლის ყურადღების ასე ვთქვათ რომ არ გაგიქცეს მაყურებელი მისი ყურადღება არ გაიფანტოს და ტელეფონში არ იყოს ეს ჩვენი არა მხოლოდ ქართველი მაყურებლის მგონი მსოფლიო მაყურებლის დაავადება ეს ტელეფონში ყურება ხო ნებისმიერ კონცერტზე თეატრში თუ რასაკეთ მეგობართან ერთად საუბრის დროს და ასე შემდეგ მაგრამ რაც ილიამ ამ სპექტაკლში გააკეთა მე ვფიქრობ რომ იგი არ წავიდა ანუ მიღვა დრამატურგს ანუ რაც აქვს ბუცეტის მის ნაწარმოებში აი ეს გამოიტანა სცენაზე გარდა ამისა ილიას მე ვფიქრობ ქონდა დავალება ამოცანა უფრო სწორად ბოდიში ამოცანა რომ სპექტაკლში ყველა თაობის მსახიობი გამოეყვანა გამოეყენებინა და ეჩვენებინათ თუ რა შეუძლიათ ამ მსახიობებს სცენაზე ხო ეს უკვე იქცა ტრადიციად მარჯანიშვილის თეატრში იმიტომ ყველა ახალგაზრდა რეჟისორი ვინც დგამს სპექტაკლს აუცილებლად მის სპექტაკლში არის დაკავებული როგორც სამივე თაობა ხო სამივე თაობის მსახიობები და ამიტომ მე მესმის რასაც შენ ამბობ და გეთანხმები არის იქ სცენები და არც მინდა ეხა ამაზე ვილაპარაკო იმიტომ რომ ნუ არ თვლის საჭიროდ ზოგიერთი არა უფროსი თაობის არამედ საშუალო თაობის მსახიობმაც კი გამაკვირვა იმდენად ამოვარდნილი იყო სპექტაკლის სტილისტიკიდან ანუ სტილისტიკიდან იყო ამოვარდნილი თავიდან ვითომ ჩართული იყო და მიყვებოდა იმ სტილისტიკას რითიც აქვს ილიას ეს სპექტაკლი გადაწყვეტილი ეს არის სიურრეალისტურ აბსურდული რაღაცა ისეთი თან ჰორორია თან კომედია მე მაგალითად პირველ მოქმედებაზე იმდენი ვიხარხარე მოქმედების სრულობისას იმიტომ რომ აი ესეთი რაღაცები
თან ეს არ არის პირდაპირი კომედია, ხო და პირდაპირი იუმორი და პირდაპირი გროტესკი, რაღაცა მინიშნებებია, რომელზედაც უნდა თუ გაქვს ამის აღქმა, რა თქმა უნდა, რეაქციაც გექნება. და აი მეორე მოქმედება უფრო იმის და მიუხედავად პირველი დროის თვალსაზრისით უფრო გრძელი იყო და მეორე უფრო მოკლე. ჩემთვის ტემპო რიტმი, აი ის რაზეც გია საუბრობდა, სწორედ პირველ მოქმედებაში იყო დაცული და მეორე მოქმედებაში რაღაცნაირად გაექცა. დროს მეორეში უფრო ხდება ბევრი რამ. ამ დროს თითქოს მეორე აი სართულებზე, ანუ ასე ვთქვათ, ჯოჯოხეთისკენ მისი და სიკვდილისკენ და გაუბედურებისკენ და პიროვნულს არგავს ეს მთავარი პერსონაჟი, ხო? აქეთკენ სვა ნელ-ნელა მოკლედ ხო, აი რატომღაც ესე მოხდა. ბექაზე მინდა ხაჩიძეზე ვთქვა, არ იყო ეს ბექას პირველი მთავარი როლი, ასე ვთქვათ, და ბექას დიდი ხანია თვალს ვადევნებ, უნიჭიერესი მსახიობი და ყველა მსახიობი, ვინც იქ მუშაობდა, გია განსაკუთრებით ახალგაზრდები, ხო? ყველამ აი რაღაც კარგად იმუშავა ზოგიერთის გარდა, ზოგს მეტყველება არ უარდა ძალიან და ახალგაზრდებს? ხო, ახალგაზრდებს კი ბატონო. მაგრამ კიდევ ერთი გიამ სწორად აღნიშნა, ეს არის ძალიან დროული, იმის და მიუხედავად, რომ ეს პიესაც და ეს მოთხრობაც თვითონ 50-იანი წლების დასაწყისშია დაწერილი. გეგონება, ხო, მარადიული თემა, გაუპიროვნება, ანუ როდესაც ადამიანი თანდათან თავის პიროვნულს კარგავს, ემორჩილება, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ წნეხს და ხდება უპიროვნო. და ადამიანი, რომელიც იყო ნიჭიერი არქიტექტორი, ბიზნესმენი და ყველას ასე ელაპარაკებოდა რაღაც ის ქონდა და თავში ავარდნილი ქონდა და ფულიც არ და ყველაფერი, ხო, აი მას ნელ-ნელა როგორ აგიჟებენ. სხვათა შორის ამ ბუცეტის კაფკასაც ადარებენ ხოლმე კრიტიკოსები და აქვს ეს მომენტი ამ პიესაშიც არის და ამ დადგმაშიც, აი ეს თან იუმორი, თან გროტესკი, თან ჰორორი, აი ყველაფერი ერთად, ხო? და ბოლოს თავდება ძალიან დრამატულად, იმიტომ რომ ეს მთავარი გმირი არის აი იღუპება ოღონდ მარტო ფიზიკურად კი არ იღუპება, იგი მენტალურად, სულიერად და ფიზიკურად ერთად ნადგურდება. და ამაში აი ის სტრუქტურები, აი ის რაღაცა საზოგადოების წევრები არიან დამნაშავეები, ოჯახის წევრები, საზოგადოების წევრები, სახელმწიფო სტრუქტურები, თვითონ ეს ადამიანი, ვინც იღუპება, თვითონ. აი, ძალიან საინტერესოა და სხვათა შორის ეს პიესა უთარგმნია კამიუს ფრანგულად და მერე განხორციელებულა პარიზშიც. სხვათა შორის ჩემთვის მნიშვნელოვანი არის, რომ რაღაცა ახალგაზრდებს მიეცათ შესაძლებლობა, რომ მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე საკუთარი სათქმელი თქვან და რა არიცი, ასევე მნიშვნელოვანი, იგივე ბექა ხაჩიძეზე ვლაპარაკ, გვინახავს ჰარაკში, რაღაცა საოცარ გარდასახვის, არ ვიცი, ტრაგედიაშიც და კომედიაში, აი ორივეგან არის რაღაცა ისეთი ელვარე, ისეთი სხარტი და მე უცბად მიდიხარ და ნახულობ მარჯანიშვილის თეატრში, იქ ზუსტად გრძნობ საშემსრულებლო ფორმის შეგრძნებას, რომ ანუ ჟანრსაც გრძნობს, ემოციასაც გრძნობს და დამოკიდებულება აქვს დრამატურგისადმი და იმ არქიტექტურისადმი, სადაც თამაშობს ამ საგასა. ეს ამ თაობას თითქოს რაღაც უმეტეს მათგანს ინტუიტიურად მოყვება. და არ არის რაც თავარია ერთნაირი ყველგან. ხო, მას უმუშავია სანდრო კალანდაძესთან, გიორგი ჯამბურიასთან, ილია ქორქაშვილთან და სხვადასხვა რეჟისორებთან. თემურ შეიძის მოწაფე იყო და თემურ სპექტაკლებში რაზე საუბრობ საერთოდ და მართლა კარგი მსახიობია, იმედია ეს წინა, ჯერ კიდევ ძალიან ახალგაზრდაა და ის რასაც მე ვფიქრობ, ის გამართულდება და სხვაები ძალიან კარგები არიან, მაგრამ რახან ბექას აქვს თავარი როლი, რა თქმა უნდა, აქცენტი. ალეკო მახარობლიშვილი, ვთქვათ, ის გაჩეჩილაძე თამაშობს, ანასტასია, ნატალია გაბისონია და ეხლა ყველას ვერ ჩამოვხდით. ხირტლაძე და ჯეჯი, ხო, ჯეჯი. რა ვიცი, ის ბერეჟიანი ნატა, ისეთ ძალიან გაიგო, თამაშობს ნატა ბერეჟიანი და არის ისეთი დამახასიათებელი და ისეთი სახე შექმნა ნატა,
ოღონდ აი რა მოხდა იცი ბოდიში გია კიდე ერთ ვიტყვიდან ნიკა ველად სალსაკე თითქოს ნუ მეტნაკლებად საინტერესო პერსონაჟი ყოველ შემთხვევაში ხასიათი შექმნეს ტიპაჟი შექმნეს ხო მაგრამ აი რაღაცნაირად აი დაფანტული ანუ შეკრული არ არის რაღაცნაირად მიხდით აი რას გულისხმობ შეკრული არ არის აი ყველა ერთ ესთეტიკაში არ მუშაობენ არა აი ვერაფერს ყველა თითქოს სწორად აკეთებს რასაც აი ამოცანას ყველა რაღაც ხასიათს ქმნის მაგრამ აი თლიანად ეს ანსამბლში უნდა იყოს ანსამბლში არ არის შეგ რაღაცა ესე ცალკე გამონათებებია და ჩამერე არ ჩავარდნ აი რაღაცა ეგეთი ხდება შეიძლება ეს ჩვენ ვნახეთ მესამე სპექტაკლი ხო ალბათ იმუშავებს ილია როგორც ვთქვათ მუშაობენ მაგრამ ტემპორიტმი უნდა გასწორდეს და მაშინ რაღაც მე მგონი ახლა მე არა ვარ რეჟისორი და ის სტილისტიკა რაც აქვს აღებული ხო აი ეს არ უნდა გაექცეს და მსახიობს არ უნდა გადააყოლოს და არ უნდა აყლეს რეჟისორი ამ შემთხვევაში ხო შეიძლება რაღაც მომენტში იგი აყვა მსახიობს იმიტომ რომ შესთავაზა რაღაც ამოცანა ნუ ის უკვე პოპულარული მსახიობია და ამიტომ მაგიტო ვთქვი მე რომ რაღაცა იმას ეპიზოდებს თამამად შევწირავდით ხო თავს მუსიკალური გაფორმება აუცილებლად უნდა ვახსენოთ რომელიც აი ზუსტ არაფერი ზედმეტი არ არის არანაირი მუსიკა პრინციპში იქ არის აი ის გამოყენებული ამ თავარ გმირს რაღაცები ის ესმის ფსალმუნების ის ხმა ის აგიჟებენ ნუ მოკლედ ამით რა ხალის ხმა ესმის სიმღერის კი ქორალის ხმა ის რაღაცნაირია ესეთი ის არის და დეკორაცია, რომელიც არის ძალიან მოქნილი, აი ზუსტი, იმ ამოცანას მორგებული, რაც თვითონ და იმ კონცეფციას, რაც თვითონ რეჟისორს აქვს და ძალიან საინტერესო და რა ვიცი. და მოკლედ. და გაგონილს ნანახი ჯობიაო, ასე რომ ბიბძანდით, ნახეთ მარჯანიშვილის თეატრში ეს სპექტაკლი ჩვენ საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით დიდი მადლობა ბატონ გიაცკედიშვილს, ქალბატონ მაკავასაძეს, კარგად წამოდგეთ.